მადის აღმძრული ნარატივით ვაგრძელებთ ამბის ცხრობას. გვახარებს გასტრონომიული სივრცე, რომელიც ბევრ შესაძლებლობას ხსნის, თანაც თბილისთან ახლოს კოჭბაანში მდებარეობს. სახლი კოჭბაანში, კომფორტული, გემრიელი გარემო, ეს მინდა აუცილებლად ამას ხაზი გაუსვა. დანარჩენს დამფუძნებელი მოყვება. ანა ზაალიშვილი უკვე სტუდიაში. ანა, მოგესალმებით, უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის, ქალების ნარატივში გაერთიანებისთვის. სახლი კოჭბაანზე ჩვენ ვილაპარაკეთ ეთერს გარეთ, ძალიან ბევრი საინტერესო მიმართულება, რომელსაც აერთიანებს და მინდა რომ ახლა ჩვენს მაყურებელს გავაგებინოთ დაწვრილებით, იმიტომ რომ ძალიან ბევრი საინტერესო და მადის აღძრული, როგორც უკვე აღნიშნა, მიმართულება გვხვდება და პერსპექტივაშიც ბევრია კიდევ დარჩენილი, რასაც აუცილებლად აღნიშნავთ. პირველ რიგში უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის და საიდან გაჩნდა იდეა სწორედ ასეთი სივრცის შექმნის? გვანცო, მოგესალმები. პირველ რიგში მადლობა თქვენ მოწვევისთვის, კოჭბაანით დაინტერესებისთვის და ვეცდები მაქსიმალურად გემრიელად მოგიყვეთ ყველაფერი. გემრიელი ნარატივს ველოდებით. გემრიელი ნარატივი გვექნება დღეს. მივესალმები ჩვენს მაყურებელს, რა თქმა უნდა. კოჭბაანის სახლი მდებარეობს თბილისთან ძალიან ახლოს, 50 კილომეტრში. ჩვენ დავაფუძნეთ კოჭბაანის სახლის პირველ ეტაპზე გასტრო სივრცე. 2020 წელს სხვათაშორის მაშინ, როდესაც მოგეხსენებათ როგორი პერიოდი იყო, ზაფხულში ცოტა გაგვიშვეს, ესე რომ ვთქვათ, და ვუმასპინძლეთ პირველ სტუმრებს ძალიან კარგად. მახსოვს 2020 წლის 5 ივნის. თუმცა საიდან წამოვიდა იდეა? Ну, ალბათ რაღაცნაირად გაჩნდა ოჯახიდან, იქიდან გამომდინარე, რომ მამაჩემს ძალიან კარგად ეხერხება შენება და აქვს რაღაცა უწყვეტი ინსპირაცია, რომ მუდმივად აშენოს, მუდმივად აკეთოს. აქეთ დედაჩემი, რომელიც ყველა მიცის, რომ ძალიან ძალიან გემრიელ კერძებს ამზადებს. აჰა. პოპულარობით სარგებლობს აკერ უკვე რახანია კალბატონი ლალი. ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობს ლალი და ნუ რაღაცა ის ალიკას, ესე რომ ვთქვათ, ნაგებობების, მოკლედ ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობს და გადავწყვიტეთ ეს რაღაცა ერთად მოგვექცია თავში. და გოგოებით დასთან ერთად? კი, მე და ჩემმა დამაც, მოკლედ რაღაცნაირად ვითავეთ ეს ამბავი და გადავწყვიტეთ, რომ ამ ოჯახურ ბიზნესში ჩვენც ჩართულიყავით და მე ძირითადად ვარ სტუმრებს ვხვდები, სუფრას ვშლი, ესე რომ თქვა. თავადაც ხარ ჩართული? კი, კი, მე ძალიან მიყვარს სტუმრების მიღება. ძალიან მიყვარს სტუმრებთან დახვედრა და შესაბამისად შემიძლია ვთქვა, რომ არც ერთი დღე არ ყოფილა, როდესაც ჩვენ სტუმრებთან არ ვიყავი. ანა, IT კომპანიას მართავ? აბა, თანაც. აზონი ხომ ესეა? აზონი. როგორ ახერხებ ამ ყველაფრის შეთავსებას? ნუ ჩემი კომპანია აზონი, რომელიც დაახლოებით 6 წლის წინ დავაფუძნე, ჩვენ ინფორმაციული ტექნოლოგიების მიმართულებით ვეხმარებით კომპანიებს. იცი რა არის? თან ძალიან მარტივია პირდაპირ ვიტყვი. ახლა რო გითხრა რაღაცა აი განსაკუთრებული ძალების მობილიზება მჭირდება იმისთვის, რომ აქეთ აზონში ვიყო და იქით კოჭბაანში, ესე არ არის. თუმცა კოჭბაანი მაინც ძირითადად ჩვენი სტუმრებისთვის ასოცირდება შაბათკვირის დასვენებასთან. შესაბამისად, ჩვენ ძირითადად დატვირთულები მაინც უფრო ვართ ხოლმე შაბათკვირას. შესაბამისად, ნების მიერ დღეს გახსნილები ხართ ხოლმე. კი, ჩვენ ვმუშაობთ ყოველ დღე, ჩემი მშობლები იქ არიან, ამიტომ თქვენ ნებისმიერ დრო შეგიძლიათ გვესტუმროთ. თუმცა ძირითადად მაინც ზაფხულის სეზონი გქონდა ნუ ფანტასტიკური, ძირითადად სტუმრები ყავდნენ შაბათკვირას, ამიტომ პარასკევს აღამოს გავრბოდი სამსახურის მერე, შაბათკვირას ვატარებდი იქ და იქიდან მინდა ვთქვა, რომ მოვდიოდი ძალიან დამოხტული და განტვირთული. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ მასპინძლობდით ძალიან ბევრ ადამიანს, ეს ადამიანები არიან იმდენად ფანტასტიკური და იმდენად ბევრი ისტორია გავცვალეთ ერთმანეთში. ძალიან ბევრი მეგობარი შეიძინეთ ამასობაში, ხომ ასე? Ну, ძალიან ბევრი მეგობარი შევიძინეთ, ალბათ რაღაც ძალიან ესეთი ხმადაბალი ნათქვამი არის. აი ჩამოსვლის წამიდან, კი, აი სულ ფიქრობ ხოლმე რაღაცა შეიძლება ჩემი მშობლებისთვის, შემი მშობლებისთვისაც მიკითხავს ამას, როგორ ვახერხებთ თქო, მაგრამ აი რა წამს მოდიან, აი უკვე მგონია რომ ამათ ვიცი ხო ვიცნობდით ერთმანეთს. იმდენად რაღაცა ძალიან ღია არის ხოლმე ჩვენი საუბრები და ჩემი მიმართულებით, ანუ ინფორმაციული ტექნოლოგიების მიმართულებით. იმდენად ბევრი მოკავშირე გავიცანი ბრჭყალებში, რომ თქო რომ პირიქით კოჭბაანი ძალიან დამეხმარა, ძალიან ბევრი ანა, საიდან დაიწყო კოჭბაანის სახლმა და დღეს ვიცით, რომ უკვე კოტეჯებიც გვხვდება აქ, ძალიან კომფორტული კოტეჯები. ახლა გადიოდა კადრები, ძალიან ლამაზი კადრები, რომელთაც ვისი ამოვნე მე. რა არის ის მნიშვნელოვანი ღირებულება კოჭბაანის სახლის, რომელიც დამფუძნებლისგან უნდა გავიგოთ ახლა ჩვენ? ძალიან კაი კითხვა არის და სხვათაშორის რომ მოვდიოდი, ვფიქრობდი, რომ ამაზე ყველაზე ბევრი უნდა ვილაპარაკოთ ჩვენ ღირებულებებზე.
მე მგონია რომ ყველაფერი იწყება იქიდან რომ ეს სახლი არის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან ისტორიული ჩემი დიდი ბებიის რომელიც რომელსაც რაღაცა ცოტა ისეთი ისტორია აქვს როგორ გადარჩა მოკლედ რომ დღეს ეს სახლი ისევ არის ჩვენი ნუ ამ ისტორიას რა თქმა უნდა ხარ მოყვები თავარი ამბავი არის ეს რომ ჩვენ ეს შევინარჩუნეთ გარდა ამისა მამაჩემის მეგობარმა მომიყვა ესეთი ისტორია რომ როდესაც ჩამოვდიოდით ხოლმე კოჭბაანში, ეხლა რომ გვესტუმრები გვანცა, ნუ ნახავ რომ ყველაფერი არის რაღაცა ძალიან ისე შემოსასვლელი, ეზოში შემოდიხარ ძალიან ლამაზი ბილიკით და ნუ აი ვიფიქრებ რომ რაღაც ესო ესე იყო. რა თქმა უნდა ესე არ არის, მამაჩემის მეგობარი მიყვებოდა რომ ჩვენ როდესაც პირველად კოჭბაანში ჩამოვედით, როდესაც მამა შენს რა თქმა უნდა დაარტყა რაღაცა იდეამ რომ აქ რაღაცა უნდა გავაკეთო, სულ იყო აი ეკლები და დიდი ბალახები და ეზოშიც ვერ შემოვდიოდით. ეზოშიც ვერ შემოვდიოდით. ეზო დიდია? ეზო არის ძალიან დიდი და ნუ მეუბნებოდი რომ აქ რა უნდა გავაკეთო? რა ხო ხდები? ანუ ეს ხო უკვე ყველაფერი რაღაცა ცოტა გადასაგდები ვითარი და ნუ რაღაცა მამაჩემს უთქავს რომ აი ხა მე განახებ აქ რა შეიძლება რომ გაკეთდესო. აბსოლუტურად ესე რომ ვთქვათ ეზოში იდგა სახლი, რომელშიც ფაქტიურად კი რა ვეღარი ცხოვრობდით, მამაჩემმა და დედაჩემმა თავისი ხელებით ყველაფერი ესე რა ვთქვა, დაიწყეს. აი ალბათ ამას ქვია რაღაცების ნულიდან დაწყება, რა მე ამის ძალიან მჯერა. დაიწყეს ნულიდან, აშენეს სახლი, რომელიც რეალურად მარტო ჩვენი დასასვენებელი უნდა ყოფილიყო, მაგრამ მე მგონია რომ ძალიან მუღამში შევიდნენ რაღაცების. მოიცო კაცო, აქო რაღაცა კაი მიწა არისო. ისეთი სასიამოვნო გარემო არა, სხვებსაც უნდა გაუზიაროთ. აი ზუსტად ეგ იყო, რომ ეს სახლი ავაშენეთ, ჩვენი მეგობრები ჩამოდიოდნენ, ყოველას დაბადების დღეს იქ ვიხდიდით, მოკლედ აი კარგად ვერთობოდით. მე სულ ვამბობ ხოლმე, რომ მე მგონია რომ მიწასაც ძალიან გაუხარდა, რომ იქ ვიღაც დაბრუნდა და აღმოჩნდა რაღაც საოცარი მიწა არის და ნუ ეხა ჩამოვთვლი გვაქვს უამრავი დასახელების ხეხილი. ყველაფერს შეხვდებით ჩვენ ეზოში. ადგილობრივი პროდუქტიც გვხვდება სამზარეულოში. ადგილობრივი პროდუქტი გვხვდება მხოლოდ და აი ძალიან მნიშვნელოვანი არის ეგ საკითხი, რომ ჩვენ მაგალითად გარდა პროდუქტისა, რომელიც ჩვენ ფერმაში და ჩვენ მეურნეობაში მოყვას და რომელიც არის ალბათ რაღაცა ძალიან გულით და ძალიან დიდი ყურადღებით სიტყვით და სიყვარულით შექმნილი. მოყვანილი რომელიც. კი, მე მივხვდი უკვე როგორი გარემოა. კი, ყველაფერს რო დედაჩემი უვლის და ყველაფერს რო ეფერება, გარდა ამისა ჩვენ მე მგონია რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი კოჭბაანი, რომელიც მართლა ძალიან ის მინიატურული სოფელია, რომელიც არავინ არ იცოდა სად იყო. დღეს ჩვენ ამ სოფელს რაღაცას სიახლე მივეცით, ჩვენ ამ სოფელზე ინტერესი გავაჩინეთ პირველ რიგში. ჩვენ ტურისტები ხშირად გვსტუმრობენ. ტურისტები ძალიან ხშირად გვსტუმრობენ, თუმცა აუცილებლად უნდა აღვნიშნო, რომ წლევანდელ სეზონზე, ანუ ზაფხულში, ჩვენი სტუმრების 70% იყვნენ ქართველები, ქართული ოჯახები, რომელსაც ჩამოყავდა შვილები, რაღაცა თავისი მეგობრები და უბრალოდ მოდიოდნენ იმისთვის, რომ ეს ის გარემოა, რომელსაც ვერასდროს ვერ მოწყდები. მე მივხვდი უკვე ყველაფერს შინაარს. კი, აი ჩემი მშობლები, რომლებიც აუცილებლად სახლი კოჭბაანში. სახლი კოჭბაანში. მარტივად ვიპოვით ხომ ასე? სად არის, სად მდებარეობს სახლი კოჭბაანში? სახლი კოჭბაანში მდებარეობს სოფელ კოჭბაანში, თბილისიდან დაახლოებით 50 კილომეტრში, სიონისკენ მიმავალ გზაზე. ძალიან მარტივად. გუგლის რუკაზე ძალიან მარტივად ვიპოვით, თუმცა მე უფრო უკეთესი რუკა ვარ მეგობრებო, მე დამირეკეთ და სად შეიძლება რომ დაგეკონტაქტოთ? გაქვთ აქტიური სოციალური ქსელი? აქტიური სოციალური ქსელი, სადაც ასევე მითითებული არის ჩემი პირადი ნომერი. მე ძალიან მიყვარს ჯავშნების მიღება, ძალიან მიყვარს როდესაც სტუმარი მირეკავს და მეკითხება ვუყვები ჩვენ მენიუებს თავიდან ბოლომდე. აუცილებლად ხას უსვამ იმას რომ ყველაფერს დედაჩემი ამზადებს და სხვა შეერს ის არის ხოლმე ხშირად გადაწყვეტილების მიღების უკვე რაღაცა ბოლო წერტილი. აი მადის აღმძრო მიმართულებასაც მივადაკით. აი მივადაკები ლალის. ლალის, გალბეტონ ლალის, რომელსაც მოვიკითხავთ ქალების ნარატივიდან, რა არის ის განსაკუთრებული კერძები, რომელიც ძალიან ბევრ თაყვანის მცემელს აერთიანებს უკვე. როდესაც მუშაობდით მენიუზე და თავისთავად ის ძალიან ძალიან რთული ამბავი გადავაბარეთ ლალის, მაგრამ თავისთავად ჩვენც ჩართულები ვიყავით ამაში, რაღაცა მომენტებში სულ ფიქრობდით ხოლმე რომ მოდი აი რაღაცა კიდე მოვიფიქროთ, რაღაცა კიდე დავამატოთ და აი ხო არ მოვიფიქროთ რაღაცა ისეთი სოუსი, რომელიც არავის არ ექნება, მაგრამ აი ბევრი ფიქრის შედეგად მივხვდით რომ
ამ ეტაპზე ჩვენი მთავარი ღირებულება არის ის, რომ აი როგორ კერძებს ვაცოცხლებთ, იცი, რომელიც ძალიან ძალიან დიდი ხნის წინ აი ბებო გიმზადებდა. აი რაღაც კერცხო ხა გაიხსენებთ თქვენცა, რომელსაც ბებო გიმზადებდა და აი მქინძის გემო რო აქვს, ხო? აი რო განსაკუთრებული გემონურით ისედებით. კი ბატონო, რომელიც კიდე რაღაც ინფლაციებს. ზუსტად, აი ლალის უთხრეთ, ეხა გაიხსენე ქეთო ბებო როგორ ლობიოს აკეთებდა და აი ზუსტად ეგეთი რაღაცები გააცოცხლა. ჩვენ მენიუში შეხვდებით ხინკალსაც, ჩვენ მენიუში შეხვდებით ხაჭაპურს, რომელიც ლალისეული ხაჭაპურია. ლალისეული ხაჭაპური არის. თუმცა მაინც აი მე მგონია რომ მოაქვს გემო, აი ბავშვობაში სოფელში რო ჩავდიოდით ხოლმე ბებოებთან და ჩვენი სტუმრებიც როცა მოდიან ხოლმე, სულ მაგას გვეონებიან რომ აი რაღაც როგორი სუნიაა, ვიცი, აი ბებოსთან რო ჩავდიოდითო და ის რო რაღაცეებს აცხობდა და ამიტომ გადავწყვიტეთ რომ ეს ჩვენი მენიუ იყოს ძირითადად დაკომპლექტებული აბსოლუტურად ესეთი შეიძლება ითქვას უბრალო კერძებით, რომელსაც დღეს ესე დიდ ყურადღებას აღარ ვაქცევთ რაღაცნაირად, თუმცა რაღაც განსხვავებულს ვეძებთ, თუმცა ეს რაღაცა განსხვავებულს ვეძებთ, თუმცა მე მგონია რომ ეს ის გემები რომელიც არასოდეს არ უნდა დავკარგოთ. და ნუ გვაქვს ხოლმე პერიოდულად რაღაცა თუშური დღეები და მაგათაც ლალი გვემზადებს თუშურ კერძებს. გვაქვს ხოლმე დღეები ჩვენ ძალიან უპრობლემო სტუმრები ყავს ხოლმე. როდესაც გვიკავშირდებიან და გვეუბნებიან რომ ჩვენ თავდა ჩამოსვლა, ჩვენ ვეუბნებით რომ იცით ჩვენ გვაქვს ფიქსირებული მენიუ და ის გვეუბნება რომ კაი ყავა ხო გა. რანიშნულობა ხო ლალი ამზადებს და არანაირი ლალი ყავას თუ მოამზადებს, იქაც ბედნიერები იქნება. იქაც ბედნიერები. რა გხვდება ახლა სახლი კოჭბაანში? ვიცი რომ დაამატეთ კოტეჯები, რა ძალიან მნიშვნელოვანია და როგორ აპირებთ კიდე განვითარებას? მოგახსენებთ დიდი სიამოვნებით, ჩვენ როგორც გითხარით ზაფხულის სეზონი ძალიან გემრიელად ჩავამთავრეთ, თუმცა მე რა თქმა უნდა უკვე ჩვენმა სტუმრებმა იკითხეს რომ ეს ზაფხულის სეზონი კარგი იყო. Ну შემოდგომაზეც ეს ფოთოლცვენა და კოცონის ამბებიც მშვენიერი იყო. Ну ეხა უკვე თავისთავად მოდიოდა ზამთარი, მაგრამ ალიკამ მამაჩემმა რა თქმა უნდა აქაც არ აცია, აქაც არ აცხელა და უკვე მე მგონი ზაფხულშივე ქონდა დაწყებული კოტეჯების მშენებლობა, რომელიც უკვე დავასრულეთ. ჩვენ ზამთრის სეზონზეც ღია ვიქნებით. ზამთრის სეზონზე შეგვიძლია მივიღოთ სტუმრები, ღამე ვუმასპინძლოთ ჩვენს კოტეჯებში. ლალიკომ უკვე თავის ზამთრის მენიუში თავისთავად შეიტანა უკვე მწნილები და აი ზამთარს რო ხდება ზუსტად ესეთი თაფლიც ხდება ზამთარს და როგორც ვიცი მეფუტკრეობაც გააქტიურეთ ხომ ასე? ჩვენ მეფუტკრეობა გავააქტიურეთ ბევრი წლის წინ. პრინციპში ეს იყო ლალის გატაცება თავიდან, მაგრამ ხო იცით როგორ ხდება ხო? მე რო ხდები რომ რაღაცა კარგად გამოგდის უკვე აუცილებლად გინდა რომ მომხარებელსაც გაუზიაროთ და თან ჩვენი მეფუტკრეობა არის ეზოში, როდესაც ჩვენი მომხმარებელი მოდის, რა თქმა უნდა, ვათვალიერებინებთ და დასათვალიერებელი ბევრია. კი, კი, დასათვალიერებელი ძალიან ბევრია, ამიტომ როდესაც ჩამოდიან ხოლმე სტუმრები ყოველთვის ეუბნებით, დრო გამონახეთ, არსად გასაქცევები არ უნდა იყოს, იმისთვის რომ რაღაცა ჩვენთან სტუმარი რომ მოდის, ეგინდა რომ ბოლომდე დაიხარჯო. ალბათ აი მასპინძლის ინსტინქტი არის, ხო ხდება? არ არის დამღლელი ეს ანა? სხვა სამსახურებთან ერთად რომ გაქვთ შეთავსებული ამაშია საქმე. Ну, აი მენეჯმენტის შეთავსება სხვადასხვა მიმართულებით. როდესაც რაღაცა გიყვარს, არ იღლები კი არა, სულ ამას ვამბობ, რომ როდესაც ჩავდივარ და მოდის სტუმარი, ვეუბნები, რომ ეხლა всё, ჩვენ გეტყვით, აქ როდემდე უნდა იყო აუცილებლად. თან ჩვენ დიდ დროს ვატარებთ სტუმრებთან ერთად, ანუ სუფრაზეც ერთად ვსვლებით, ერთად სინჯავთ ყველაფერს და ნუ წელს გამორჩეული კიდევ იმით იყო ჩვენი სეზონი, რომ მქონდა მასტერკლასები. აჰა, და საინტერესოა. და ნუ ყველაზე ისეთი მგონია, რომ საინტერესო მასტერკლასი იყო თაფლის ამოღების, ჩვენ ვუმასპინძლეთ ადამიანებს, რომლებსაც აი გვანცა პირველი ნაბიჯიდან ბოლო ნაბიჯამდე ვანახეთ და რა თქმა უნდა თვითონაც აკეთებდნენ ჩვენთან ერთად რას ვაკეთებთ ფუტკრებთან ერთად და როგორი მოპყრობა ჭირდება ფუტკრებს, იმიტომ რომ ლალი ფუტკრებს, ну აი გამოდებით ელაპარაკება, გამოდებით მადლობას უხდის ყველაფრისთვის და შესაბამისად მე ფუტკრებს ვეძახი ფუტკრების იდუმალ ცხოვრებას, იმიტომ რომ მე ძალიან დილეტანტი ვარ ამ ამბავში, თუმცა წელს მეც ამოვიღე უკვე თაფლი და ну გარდა იმისა, რომ ეს არის რაღაცა ვერ ავხსნი რა შრომა არის ამას ჩადებული, იმიტომ რომ მე კიდე ბოლომდე არ ვარ ამ ამბავში გათვითცნობიერებული და
ეს რაღაც კოლოსალურ შრომასთან არის დაკავშირებული. მე მაინც ძალიან მავსებს ეს ყველაფერი და მე ორ შაბათს ვბრუნდები სამსახურში რაღაცა გიჟური ძალებით ფანტასტიკურ განწყობაზე და რა თქმა უნდა ეს გადამდებია გუნდის წევრებისთვისაც და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. რამდენი კოტეჯი გვხვდება სახლი კოჭბაანში და რა არის ის სამომავლო გეგმა, რომელსაც სულ ცოტა ხანში აუცილებლად მოგკითხავთ კლავ? დიდი სიამოვნებით გიმასპინძლებთ. შემდეგზე უკვე თქვენ უნდა გვესტუმროთ და უკვე თქვენ უნდა გიმასპინძლოთ აუცილებლად. ამ ეტაპზე გვაქვს ორი კოტეჯი. ორივე კოტეჯში ჩვენ შეგვიძლია მივიღოთ დაახლოებით 5-6 ადამიანი. ეს კოტეჯები ძალიან საინტერესო ადგილას არის განლაგებული და რა თქმა უნდა მე ეჭვიც არ მეპარებოდა რომ ალიკას ეს ინსპირაცია რაღაცა აქამდე მივიდო და ეს კოტეჯები სრულიად არის ტყეში განლაგებული. ერთ კოტეჯში თქვენ შეგხვდებათ ძალიან ისეთი მყუდრო ბუხარი, მეორე კოტეჯში რაღაცა დიზაინი არის ძალიან მშვიდი და მე მგონია რომ არ არსებობს მომხმარებელი რომელსაც იქ ყოფნა არ მოეწონება. სამომავლო გეგმებს რაც შეეხება, თავისთავად ეს არის რომ ჩვენ აუცილებლად უნდა დავამატოთ კოტეჯები და სხვათა შორის ერთ-ერთი ჩვენი იდეა არის ის რომ ჩვენს ეზოში არის ძალიან ძალიან დიდი თავისუფალი სივრცე და რაღაცნაირად სულ ამბობთ ხოლმე რომ აი დაგვიძახებს ეს მიწა და გვეტყვის ის რა უნდა გაკეთდეს აქ და ამიტომ არაუშავს თუ ახლა იქ არაფერს არ ვაკეთებ და რაღაცა პერიოდის წინ ჩემმა მეგობარმა ძალიან კარგი იდეა გააჟღერა რომ მოდი კარვით ჩამოვალო და აი მაგ ადგილასო რამდენიმე ადამიანი თავისი კარვებით რო ჩამოვიდნენ თქვენ რო კი ძალიან ბევრი ინტერესია ეს მიმართულება კი ბატონო და თქვენ უბრალოდ სივრცე დაგვესვათ და რა თქმა უნდა იმ სივრცეს ხელი აღარ ვახლეთ და თავისთავად დაუთმოთ ადამიანებს რომლებსაც ჩამოვა ასეც უბრალოდ კემპინგი უყურს და არ უნდა ეს კოტეჯი ჩვენ უბრალოდ გადავწყვიტეთ რომ რაღაცა თავისუფალი სივრცე მივცეთ ადამიანებს შეიძლება ის არ იყოს კარვებისთვის ხან კარვებისთვის იქნება თუმცა შესაძლებელია ვიღაცას თიხის სწავლის მასტერკლასის ჩატარება მომდეს ამიტომ სახლი კოჭბაანში ძალიან ბევრ მიმართულებას აერთიანებს ნამდვილად ერთი გადაცემა არ ყოფნის ამ ყველაფრის ჩამოსაყალიბებლად თუმცა ის მთავარი მესიჯები უკვე მივიღეთ რომელიც ნამდვილად მყუდროებას გვაგრძნობინებს მადის აღმძრო მიმართულებასაც რა თქმა უნდა კარგად ვითვალისწინებთ იმარა ჩეულებრივ თბილ გარემოს და სიყვარულით შექმნილ სახლს ცხადია ვითვალისწინებთ და ძალიან დიდ მადლობას გიხდით ამ გამოცდილებისთვის და ამ ქმნილებისთვის რომელიც უკვე ძალიან ბევრ ადამიანს აერთიანებს ოჯახის წევრებად როგორც თავად აღნიშნეთ რომ თქვენი ოჯახის წევრები არიან ჩვენ გაგვიხარდება თუ ჩვენც ვიქნებით თქვენი ოჯახის წევრები მალე ასევე წარმატებები თქვენ საიტი კომპანიას საზონს რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვან საქმეს ასრულებს და ამაზე კიდევ ცალკე ჩამოყალიბდებით სხვა ნარატივით რომელშიც აქვე დაგპატიჟებთ ხადი აზონზე სასაუბროთ. უღრმესი მადლობა მოგწონებით. დიდი მადლობა გვანცა ესეთი საინტერესო საუბრისთვის. ძალიან ვისიამოვნებთ თქვენთან ყოფნით. ძალიან დიდი მადლობა. ზამთრის სეზონზეც გელოდებით. აუცილებლად. ყველანაირი პირობა გვაქვს ამისთვის და ყველანაირი უყურებთ თოვლით დაიწყო წეღა საუბრობდით მაგას და უკვე თოვლით დევს. ჩვენთან უკვე თოვლით დევს და აი უკვე ბუხარიც ავანთეთ და აი ყველაფერი ზუსტად ისეა როგორც დეკემბერს უხდება. ამ ორ შაბათ დღეს სამუშაო კვირის საწყისში განწყობა გვაქვს დასვენების და სიმშვიდის მყუდრო განწყობა, თუმცა საღამოს შეგვიძლია აუცილებლად მოვიწყოთ ეს მყუდრო განწყობა, რა თქმა უნდა საქმის შემდეგ. დიდი მადლობა ანა ზაალიშვილს. გასტრონომიული სივრცის სახლი კოჭბაანში დამფუძნებელი მთელს ოჯახს რა თქმა უნდა უსურვებ წარმატებას იმ ყველა მნიშვნელოვან მიმართულებისთვის, რომელსაც აერთიანებს სახლი კოჭბაანი, რომელსაც აუცილებლად კოჭბაანში, რომელიც აუცილებლად იქნება ჩვენი შემდეგი ლოკაცია სტუმრობისთვის, კამერებითაც ვესტუმრებით და კიდევ უფრო კარგად დეტალურად აუცილებლად გაჩვენებთ თითოეულ იმ ღირებულებას, რომელსაც აერთიანებს თითქოს შექმნილი სახლი.